სანამ პატარა წითური ბიჭი სტვენა-სტვენი დაღმართზე ჩამოღრბოდა, იდგა კაცი, ბებერი და უჭორფლო. შეხედა, როგორ მიიჩქაროდა შინისაკენ და მოხუცდა. ნახა მზე რომ მიჰქონდა დებისთვის და მოხუცდა. ჩქარაო მიაძახა, თვალიღა გააყოლა და მოხუცდა. ქირსეზე დასაკლავი ღორივით გამისუქებიაო დარდი. სულ ამოვღობე, ამოვაშენე, აღარც აბრაგებს მივასწავლე, აღარც დარაჯი მივუჩინე, აღარც მზის სხივი მივაკარე, აღარც ჩიტის ხმა. ხო და ღორივით გამისუქებია მეთქი. მუხის ფესვი არ შემინახავს მიწაში და მორწყვით როგორ ამოვწყავდი, როგორ ამოვზრდიდი, ღორების სამენძელო თუ გავიმეტებდი ასე თორემ კაცის საჩხდილობელი არ მოიძებნა ამ ქვეყანაზე. ოქრო ვერცხლი არა მქონია და რაც მოვაგროვე დარდია კაცისა და მხეცის ჩქარა რომ მიაძახა, თვალიღა რომ გააყოლა. განა ტვირთს მივეზიდებოდი და უძლეველს, განა ჩიტს მივდევდი აფრენელს ოზედან, პურის ერთი ნამცეცი არ დამვარდნია აკეთობისას, მოვდიოდი და მოვდიოდი, შენ კი კამკამა წყაროს რომ კოცნიდი, ახლა დამჯდარ ხარ ქვაზე, ნაწნავ შლი და შვილთა შვილის სახელს იხსენებ. თმას იშრობ მზეზე და ეს უფრო გალათეას აღზევება, თითქოს შავ ტალღებს გააყოლე გველის ტყავი და ქერცლი თევზისა მოიბანე ვერცხლის მთვარეში. გაშალე სუფრა 100 წელი, რასაც უცდიდი, აღსრულდა ახლა. 9 შვილი მყავდა, ომი რომ მოვიდა, ცხრავე სარდაფში გამოვკეტე. ვუყიდი ფქვილსა და მარილს, უსხამდი რძესა და ღვინოს, თავად კი ციუ და მლაშეს სირცხვილს ვჭამდი, სირცხვილს უტკბილეს. ჭერმაღალ დერეფნებში, უსასრულო დერეფნებში დაიწყო სიჩუმე. მე მესმის, რაზე ჭორაობენ მოახლეები, მე ვიცი მოხუცი მებაღეების ყველა საშინელი საიდუმლო დარაზულ დარაბებში იზრდება ჩემი გავლენა. შენ კი კამკამა წყაროს რომ კოცნიდი, ახლა მოლოდინში უნდა დაილიო, გათავდე მოლოდინში. გამთენიისას მოbrunდებიან მეთევზეები, ამ გაზაფხულზე პირველ ნაყოფს მოისხამს ნორჩი ტყემლის ხე და რამდენი აყვავდება უკანასკნელად. ახლა მითხარი, განა ფაუსტი სულელი არ იყო, განა დონ კიხოტი არ იყო, ლამაზი სხვა დანარჩენი წმინდა წყლის პოეზია. როგორ მეცნობა ეს კაცი, კოხტად ჩაცმული, მოწესრიგებული, როგორ გავს ეს კაცი მიცვალებულს, მაგრამ ქარევითაა მისი ფიქრი, ხანგრძლივია მისი სიზმარი, ერთი ფოთოლი არ მოწყდება ხეს უიმისოდ, ერთი კვირტი არ გაიშლება. ასეთ ამინდში, რაც ხომალდებია ჩაძირული, ასეთ ამინდში დრამატურგები წამლავენ მეფეებს, ასეთ ამინდში უნდა მოხდეს ყოველი შეთქმულება, ასეთ ამინდში პატარა წითური ბიჭი აგერ ნახირსი მიერეკება, როგორც შეთხელებულ ფალანგებს მაკედონელთა ბრძოლა გამოვლილ ლეგიონებს. მე ამეკრძალა ცხვირზე ჭორფლი და დამეკისრა ვალდებულება, ვიყო ბედნიერი. იმავე დღეს შემარქვეს სხვისი სახელი და გამიკეთეს რამდენიმე აცრა. ახლა კი გგონიათ, რომ გამომიგონეს და ლამის დამაყვედრონ კიდევაც. შენც ვერ გადაგიბირეს, ვერ გაცდუნეს საგვარეულო ძვირფასეულობით, სპარსული ხალიჩებით, ოქროს ძაფით, ვერცხლის სათითით, ჯვარს და რჯულს გირჩევნია ქვა, რომელზეც ზიხარ. როგორ დაძველდა ყველაფერი, რასაც ხელი შეავლე, დაიცარა მული ნასავით. მენავეების მოლოდინში გადაგავიწყდა ნუშის ბაღები, მეჯლისები, დოღი, ჯირითი, დებიც აბრაგებს მithvilან, მიწიდან მკვდრები ამოსულან და იყო თოვლი. ასეთი თოვლი აღენახა მკვდრების ამოსვლას. სხვა რომ გეგონა, მკვდარი ზღვა, მკვდარი თევზებით და თოლიებით, შენი გაზაფხული ლენ, შენი ქალაქები ლენ. სახლი გეგონა, სახლი არის, რომლის ფანჯრებში იმ გამოგონილ ისტორიებს იყოლიებდი კალას, ალვეს, ჩემ ძველ ლექსებში განუწყვეტლივ შუა ღამე სძინაოთ ნავებში მენავეებს, წაბლიღა ისხამს და შენ გხიბლავენ აჩხდილები კაპკას, კამიუს და მისხალ ემატება მარილი იმ სახლს, სძინაოთ ნავებში მენავეებს, წაბლიღა ისხამს. შავი ჭირვით მოვედები სოფლებს, ქალაქებს, გარდავიქცევი ქორის ირაოთ, ნამად დილისა და დავიწყებას მივეცემი, როგორც ყოველი 1000 თაგანი იმ ომიდან, დიდი ომიდან.